საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიასთან თანამშრომლობით კონფერენცია მოაწყო სახელწოდებით საქართველოს არქეოლოგია საუკუნეთა მიჯნაზე შედეგები და პერსპექტივები. კონფერენციაში ქართველ მეცნიერებთან ერთად 23 უცხოელი მკვლევარი მონაწილეობდა. გარდა ამისა, დაგეგმილი ღონისძიება მეცნიერ ოთარ ლორთქიფანიძის დაბადებიდან 80 წლის თავს ეძღვნება. კონფერენციაზე ნაჩვენები იყო აკადემიკოსის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი კადრები. შესანიშნავ არქეოლოგს, დიდ ორგანიზატორსა და არაჩვეულებრივ მასწავლებელს 30 ოქტომბერს შეუსრულდებოდა 80 წელი. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გამოვიდა ბატონი ოთარის შრომების კრებულის პირველი ტომი, რომელშიც შევიდა 1998 წელს ამსტერდამში გამოცემული მისი მონოგრაფია სტრაბონის გეოგრაფიის შესახებ. ჩვენ ოთარს პირველად 1968 წელს მსოფლიო კლასიკურ არქეოლოგიურ კონგრესზე ლონდონში შევხვდით. ამის შემდეგ კიდევ რამდენჯერმე გერმანიის არქეოლოგიის უნივერსიტეტში შევხვდით. 2000 წელს ჩვენ სტუდენტებთან ერთად ჩამოვედით საქართველოში და ძალიან კარგი შთაბეჭდილება დაგვრჩა. ახლა ძალიან ბედნიერნი ვართ, რომ კვლავ მოგვიწვიეს აქ, თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ ოთარი ჩვენთან აღარ არის. ის ჩემი მეგობარი და არაჩვეულებრივი ადამიანი იყო. შეიძლება ითქვას, რომ ოთარ ლორთქიფანიძე ქართული არქეოლოგიის ფუძემდებელია.